ელექტრონული წიგნების მაღაზია Bookmate-ის წარმომადგენლებმა ახალი პროექტის პრეზენტაცია თბილისში გამართეს. მათი ინიციატივა Bookmate-ის ონლაინ კატალოგში ქართულენოვანი წიგნების დამატებას და ადგილობრივი მომხმარებლისთვის აპლიკაციის შექმნას ითვალისწინებს. პრეზენტაციას როგორც საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის, ასევე სხვადასხვა გამომცემლობის წევრები ესწრებოდნენ. შეხვედრაზე მათ სამომავლო თანამშრომლობის პირობები და სხვა დეტალები განიხილეს. საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაცია და ქართველი გამომცემლები ძალიან დაინტერესდნენ, რომ ითანამშრომლონ ამ კომპანიასთან და თვითონ Bookmate-იც აქტიურად მუშაობს იმისთვის, რომ უახლოეს მომავალში შემოვიდეს საქართველოში და თავის აპლიკაციას დაამატოს ქართულენოვანი წიგნები ქართველი მკითხველებისთვის. ელექტრონული წიგნების კომპანია Bookmate მსოფლიოს მრავალ ქვეყანას მოიცავს. ამჟამად საქართველოს ბაზრითაც დავინტერესდით, რადგან აქ საკმაოდ განათლებული და კითხვის მოყვარული ადამიანები ცხოვრობენ. პროექტის ფარგლებში ვგეგმავთ ჩვენს მკითხველს გავუფართოვოთ ასორტიმენტი და ქართული ელექტრონული წიგნებით შევთავაზოთ.